აუ, ერთი სული მაქვს, როდის ჩავალთ? აუ, ნეტა თოვლი იყოს. მოულოდნელ გუნდაობასაც არ ვართ, იცოდეთ. შენ რა გჭირს? ეგ პატარა გრინჩი არ უყვარს ახალი წელი? არ მესმის ახალი წელი ადამიანს როგორ არ უნდა გიყვარდეს? მე კიდევ არ მესმის რა არის განსაკუთრებული ახალ წელში. ერთ წელი შესრულდა, ურა! მოიცა, ახალი წლის ჯადოქრობის არ გჯერა? ნია, სამი წლის კი აღარ ვარ. რა შუაშია სამი წლის? ადამიანმა პატარ-პატარა სიამოვნება და სიხარული საკუთარ თავს უნდა მოუწყოს. შენ კიდე იჯერებ რომ ჯუჯღუნა უშმური ხარ. კაი, ფსიქოანალიზები კარგად გამოგდის, ვაღიარებ, მაგრამ არ მიყვარს ახალი წელი და რა ვქნა? მე ყველაფერი მიყვარს, რაც ახალ წელს ეხება. აი ეს ჩაჭყრიტილი მგზავრობაც მომწონს. მე კიდე ერთი სული მაქვს, მალე მივიდა და გავიშლართ სათავში. აუ, მიყვარს ეს სიმღერა. Next day you gave it away. This year to save me from tears, I'll give it to someone special. აი, დაჩი მომწერა სასტუმროსთან მოვედიო. აუ, კაია, ჩვენც მალე მივალთ უკვე. აუ, ბაკურიანი ენი ყოველთვის ძალიან ლამაზად არის მორთული. საახალწლო განწყობაზე მოსვლაც ამას ჰქვია. ამის დიზაინერი ვინ არის? ჩემი სახლის მორთვა რო უთხოვო? ალექსანდრე, ახლაც ვერა? აუ, წავედი მე, ჩემ ნომერში შევალ. გრინჩი! როგორ შევაყაროთ ახალი წელი? გრინჩი! უნდა დავანახოთ, რომ ეს პერიოდი მართლაც ჯადოსნურია. გავპასტოთ? არა, არა. მე ვიცი. აბა, გისმენთ. რომ ჩაიძინება, ლევით სადმე მდინარეში გავუშვათ, პატარა კამერა დავამაგროთ და რომ გაიღვიძებს თურქეთში, მაგარს ვიცინებთ. მოდი დღეს დავისვენოთ და ხვალ დილით მოვიფიქროთ ეგ. კარგი აზრია. წავედით. აუ, რა თოვლია. აუ, რა გემრიელი სურნელია. ალექსანდრე სადაა? ერთ საათია გვღუძავს ყველას. ცოტასაც დავიძინებ და მალე ჩამოვალ. ჭამარტული. აი მოდის. დილამშვიდობისა, გრინჩო. რა შვებით? მოიცა, მეჩვენება თუ კარგ ხასიათზე ხარ? დიახაც, კარგ ხასიათზე ვარ. ანუ აღიარე რომ ახალი წელი გახალისებს? არა, უფრო უგემრიელესი საჭმელობა ეგ მახალისებს. თან სამჯერად კვება აქ და სამჯერ უფრო ბედნიერი ვარ. არა, საუზმე მართლა ძალიან გემრიელია. ყური მოვკარი, აუზიც ყოფილა. ეს რა ნამდვილი ახალი წელი, გემრიელობები და აუზი. ე აუზი მეც მინდა. მოიცა კოვზმა უკან და მოვალ. რა მოვფიქროთ გრინჩს? საჩუქარი ხო არ ვაჩუქროთ? უფრო ემოციური უნდა იყოს, რაც ახალ წელსთან დააკავშირებს. მართალია. და ხო არ ვატიროთ? აუ, ლეიბიც რო გავიტაცოთ. აზარე! რა ირჩევთ თქვენ? ემოციები მაინც და მაინც გატაცებები და ტირილი კი არაა. აბა? თბილი ემოცია უნდა გავუღვიძოთ. აუ, კი, ნოსტალგია სწორი მიმართულებაა. ბავშვობაში ყველას გვიყვარს ახალი წელი, რატომღაც რომ ვიზრდებით, მერე სიხარული გვინელდება. ზუსტად ამიტომ ბავშვობაში ყველაზე მეტად ალექსანდრეს რაც უხაროდა, ეგ უნდა გავარკვიოთ და ემოციები გავუღვიძოთ. ვაუ. ცოტა მეშინია თქვენი, ისე უცბად დააწყეთ ადამიანების ფსიქოანალიზი. რაზე ლაპარაკობდით? ისეთ არაფერზე. ალექსანდრე. ჰო. მძინარეს ლეიბი გაგატავია? აუ, რა კარგად ვისვენებთ, ხო? ხო, ჰარმონიული მუსიკა აკლია და ამათი ტყაპულის ხმა რო არ ისმოდეს. ვაფშე ხელს არ დაგინახე აუცილებლად. გაჩერდი, შორიდან გვითხრა რა გინდა, არ გაგვიწუწო. მოიფიქრე ნოსტალგიაზე. რა მოიფიქრე? ნახევარ საათში გასართობ სივრცესთან შევხვდებით. ლაზარე! აუ, დიდი სიაოვნებით შევარდებოდი ეხლა აქ. მეც, მაგრამ პატარებისთვისაა. აუ, სადაა ლაზარე ამდენ ხანს? ეხა ისევ ლევიბით გავიტაცოთო ან რამე მსგავსი თუ თქვა, მართლა გავჩეჩაო. აუ, ხო არ დაავიწყდა? არა, აი, მოდის. ველაპარაკე. ვის ელაპარაკე? ალექსანდრეს დედას. ჰა? რა ხდება, ვერ გავიგე. ნოსტალგია, ბავშვობის ემოციები, ხო გვინდა მათი გამოღვიძება? ხო და დედამისს ველაპარაკე და ვკითხე რა ახარებდა ბავშვობაში. მერე? აი ეს სია ჩამოწერე და რაღაცები გვაქვს საშოვნი. ეს კაი, მაგრამ ლეიბი რატო გიწერია? აა, ეგ გეგმა ბ-ა, გეგმა ამ თუ არ გამართა ლეიბის ვიტაცებ. აუ, სულელი ხარ რა, ლაზარე. კაი, დავიწყოთ? კარგი, წავედით, ოღონდ ჩუმად, ალექსანდრემ არ გაიგოს. ემულებაზე საოცარი რამ არ იარსებებს არასდროს. მეგობარი რომელიც მუდამ მოგცემს ძალას ყოველთვის გაგათბობს. ლაზარე, სად ხარ? ჩამოვადი უკვე. აი, ცოტა წინ წამოდი. ლაზარე, გამიჩე? გამიჩე. ვაუ, ზუსტად ესეთი მართალი მქონა ბავშვობაში. რა ხდება? მოვირგე და მოვემზადე. აქეთ ალექსანდრე! ვახ! აუ, რა ქნა? ცოტა ზედმეტი ძალით მომივიდა. ალექსანდრე, როგორ ხარ? აა, ცოტა თავი მეტკიდა. აუ, ბოდიში თავში არ გიმიზნებდი. ვამბობდი მე ვერ ვითქო. ეხა იძახი შენზე კარგი მიზანი მაქვო. მაპატიე ალექსანდრე, არ მინდოდა ესე გამოსულიყო. ეს რა არის ცხელი შოკოლადია? კი. გვინდოდა შენთვის ბავშვობის საახალწლო მოგონებები გაგვეღვიძებინა და ისევ შეგვეყვარებინა ახალი წელი. ხო, ლაზარემ დედაშენს დაურეკა და კითხა რა გიყვარდა ბავშვობაში ახალ წელს. ეს მარხილი სად იშოვეთ? ზუსტად ასეთი მქონდა. ცხელი შოკოლადი ძალიან გემრიელია, მადლობა ელენე. რას იტყვი? გამოგვივიდა რამე? კი, თავს ვეღარ ვგრძნობ. მისმინეთ, ზოგს უყვარს ახალი წელი, ზოგს არა, ყველას ვერ დავაძალებთ ერთი და იგივეს. მთავარია თქვენ აქ ხართ და კარგ დროს ვატარებთ. არ აქვს მნიშვნელობა ახალი წელია თუ სხვა დღე. ვიტირებ ეხლა. მოგვხდება შენ ეხა. ადამიანი ემოციურად იძახის, შენ კიდე მაიმუნობ. კაი ხო, კაი. შევედით, თორე გამეყინა თავი. მაჩვენე შენი მეგობარი, გეტყვი შენ ვინ ხარ, თუ არ ყავს სულის მეომარი. უნო ვითამაშოთ? კი, თან მეც გავამზადე თურქეთის ცხელი შოკოლადები. მე მაშინ აბა და უნოს ჩამოვიტან. ისე თურქეთი მოგვწონს ალექსანდრე? რავი კი. და სასტუმროს დღეებში კარგად გძინავს? ეს რატომ ეკითხება მთელი დღე ლეიბზე? არაფერი, მერე გაიგებ. ლაზარ, არც გაბედო. წინაზე შენ